მანამდე არ შეიძლება არ თქვა თუ როგორია სამოქალაქო პოზიცია მსოფლიო სოლიდარობა განსაკუთრებით კულტურულ ნაწილში და ჯერ კიდევ პირველივე დღეებში როდესაც დაიწყო ომი უკრაინაში მილანის მერმა დირიჟორ ვალერი გერგიევს განუცხადა რომ თუ ის არ დააფიქსირებდა ანტიპუტინურ პოზიციას ის აუცილებლად დატოვებდა ლასკალას თუმცა შემდეგ მოხდა ისე რომ მთლიანი კონსოლიდაცია მოხდა თქვა სხვადასხვა თეატრების ხელმძღვანელების მილანის შეუერთდა შემდეგ მიუნხენის მერი და მოგეხსენებათ ბავარიაში მოღვაწეობს გერგიევი შემდეგ კარნეგი ჰოლის ასევე საერთაშორისო ფესტივალებიდან მოიხსნა ვალერი გერგიევის სახელი ყველა იმ კონცერტიდან რომელიც მას უნდა ედირიჟორა და მოგეხსენებათ რომ ეს დირიჟორი გახლავთ საკმაოდ გავლენიანი რუსეთში ის არის პუტინის ღია თანამოძმე ასე ვთქვათ და მომხრე და ის არის ასევე რუსეთის კულტურული ელჩიც მთელ მსოფლიოში ცალკე შეგვიძლია გადავდოთ ვთქვათ მისი დირიჟორობის ხარისხი თუმცა ქართველი ხალხისთვის განსაკუთრებით მტკივნეულია მისი სახელი და გვარი 2008 წლის შემდეგ როდესაც ჩვენთან 2008 წლის ომის შემდეგ ძალიან მალე ცხინვალში გერგიევმა ჩაატარა კონცერტი მთავარ მოედანზე სადაც ჩაიყვანა სანქტ-პეტერბურგის ორკესტრი და საზეიმოდ დირიჟორა მას ასე რომ გერგიევის მიმართ ეს მსოფლიო სოლიდარობა უკრაინისა და გერგიევის მიმართული სხვადასხვა სანქციები რომ ეს სიტყვა რომელიც საკმაოდ პოპულარული გახდა ბოლო პერიოდში აშკარაა რომ მუშაობს და თელ მსოფლიოში ფაქტობრივად დაიგლოკა გერგიევის შემოქმედება რომელიც ალბათ ძალიან დამსახურებულია ასე ყველაზე კარგი რაც მოხდა 2008 წელს შერჩა და ჩავიდნენ მუსიკოსები და დაუკრეს და ეხლა თვითონ მუსიკოსებმა თქვეს უარი მასთან ერთად სცენაზე გასვლაზე თუ არ დააფიქსირებდა და მე მგონი არ დარჩა არც ერთი მნიშვნელოვანი თეატრი რომელმაც კონტრაქტი არ გაუჩერა და სხვა დირიჟორები მოიწვიეს მის ნაცვლად და კონცერტებს გაუწვნენ სხვა დირიჟორები ელენე კოვალსკაი არის ესეთი დირექტორი რომელიც მეერხოლდის თეატრს ხელმძღვანელობდა და პირველი ვინც აი ესე დიდი პროტესტით დატოვა რუსეთში ეს თეატრი იყო სწორედ ეს კალბატონი რომელმაც დაწერა და თქვა ესეთი რაღაცა რომ ძნელია ემსახურებოდნენ კვლელს და მისგან იღებდა ფულსო და წავიდა თეატრიდან მე რამდენიმე თეატრის ხელმძღვანელმაც მიბაძა მაგრამ რამდენიმე უკან დაბრუნდა და სხვათა შორის ერთი არის როცა რუსეთიდან სხვა ქვეყანაში მოღვაწე ხელოვანებს თხოვენ რომ დააფიქსირონ პოზიცია და ასევე ძალიან აქტიურია როცა უკვე ევროპელები მუშაობენ რუსეთში მაგალითად რიმა სტუმინას რომელიც არის ვახტანგოვის თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი დიდი რეჟისორი რომელსაც პირდაპირ თავისმა ქვეყანამ ლიეტოვამ უთხრა რომ დააფიქსირე შენი პოზიციაო და აი ეხა ელოდება ყველა რა გადაწყვეტილებას მიიღებს რიმა სტუმინასი უკვე თქვა რომ მე სამხატვრო ხელმძღვანელი არ ვიქნები ვახტანგოვის თეატრის მაგრამ ვრჩები ვახტანგოვის თეატრში სამუშაოთ და სხვადასხვა ლონდონში კოვენგარდენმა უარი უთხრა დიდი თეატრის არტისტებს რომ ჩასულიყვნენ საგასტროლოდ გააჩერეს ეს და მე მგონი ძალიან მნიშვნელოვანი იმიტომ რომ ზოგი გამოდის თავისი ნებით მაგალითად ლია ხიჯაკოვა რომ შესაძლებაც ხვალ ძალიან საინტერესო ინფორმაციას მოგიყვებით თვითონ ტელემაყურებლებმა მაგრამ ვიღაცები ცდილობენ რომ შვიდათ იყვნენ და უკვე საერთაშორისო პროტესტი რომ კონკრეტულ სახელებს და გვარებს ეხებათ მე რე იმედია იძულებული გახდებიან რომ აი ამ მარაზმის წინააღმდეგ საკუთარი პოზიცია გამოხატონ აი შვიდათ ყოფნაზე და ამ ჭოჭმანის საკითხზე რომელიც გერგიევსაც დაუკავშირდა მსოფლიო პრესამ დაწერა ესეთი ფრაზა რომ შეიძლება გერგიევმა უერთგულოს პუტინს თუმცა მას ალბათ დაუდგა დრო იმის რომ დადოს სადირიჟორო ჯოხი და მსოფლიოში ხო მან უკვე ვეღარ ჩაატაროს ვერც ერთი კონცერტი